დილამშვიდობისა დღეს 14 თებერვალია, 4 შაბათი, პირდაპირ ეთერშია ერთსულოვნების დილის გადაცემა განთიადი. მოგესალმებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ. მომდევნო საათნახევრის მანძილზე თქვენთვის სტუდიაში ელისაბედ აბულაძე და გიორგი მერებაშვილი ვიმუშავებთ. წარმატებულ დღეს გისურვებთ ყველას და გადაცემის დასაწყისში ტრადიციულად წარმოგიდგენთ ანონსს. 12 თებერვალს სასტუმრო რედისონში პარლამენტის მთავრობისა და საპატრიარქოს ორგანიზებით გაიმართა საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესიის შეჩერებული ავტოკეფალური მმართველობის აღდგენიდან 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საერთაშორისო კონფერენცია რელიგია და საზოგადოებრივი ცხოვრება, რომელსაც საქართველოს პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი, პარლამენტის თავმჯდომარე და სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორე დაესწრნენ. ჩვენ აღნიშნულ თემასთან დაკავშირებით სტუდიაში სულ რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ დეკანოზ იოსებ ზეთეიშვილთან, რომელიც გახლავთ ლიტვაში ქალაქ ვისაგინასში მდებარე ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებისა და პანტელეიმონის სახელობის ტაძრის წინამძღვარი. სწორედ კონფერენციასთან რელიგია და საზოგადოებრივი ცხოვრება დაკავშირებით საქართველოში სპეციალურად სტუმრად იყვნენ ჩამოსულები და კონფერენციაში მონაწილეობას იღებდნენ უცხოელი სტუმრები, პროფესორი ჰანს იოახიმ ჰანი და დანიელ ფონ ვახტერი, ასევე პროფესორი ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი. ბატონები დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები იქნებიან, ხოლო თარგმნაში დაგვეხმარება გერმანისტი ნინო ყარალაშვილი. სამედიცინო ბლოკში კი ენდოკრინოლოგს ქალბატონ ქეთევან ასათიანს ვუმასპინძლებთ. დღეს ჩვენი საუბრის თემა იქნება სწორი და ჯანსაღი კვება. ახალმოწამე მღვდელი სიმონ ჭედლიძე, ასე ქვია წიგნს, რომელიც სულ ცოტა ხნის წინ გამოსცა და შეადგინა პროფესორმა გელათის მეცნიერებათა აკადემიის აკადემიკოსმა ქალბატონმა დამანა მელიქიშვილმა. ქალბატონი დამანა დღეს იქნება ჩვენი სტუდიის სტუმარი და მღვდელი სიმონ ჭედლიძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ ვისაუბრებთ. როგორც დაგვირდით, სტუდიაში მოძღვართან ერთად დავბრუნდით, სეონებით წარმოგიდგენთ, შემოგვიერთდა დეკანოზი იოსებ ზეთეიშვილი, რომელიც გახლავთ ლიტვაში ქალაქ ვისაგინასში მდებარეობს ღვთისმშობლის ტაძრად მიყვანებისა და პანტელეიმონის სახელობის ტაძრის წინამძღვარი. ღმერთმა დაგულოცოს, გაგახაროთ ღმერთმა. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მეც მადლობელი ვარ, რომ მომიწვიეთ. როგორც ვიცით, ცოტა ხანში მიემგზავრებით საქართველოდან და მადლობა იმისათვის, რომ გამონახეთ დრო და ხარჯველი გადაცემის ლიტვაში ბრუნდა. წირვა უნდა აღვასრულოთ, ხალხომ დიდი დღესასწაულია, მირქმის დღესასწაული. კეთილი, მამა იოსებ, როდესაც მივესალმეთ მაყურებელს, ვუთხარი, თუმცა კიდევ ერთხელ შევახსენოთ, რომ 12 თებერვალს სასტუმრო რედისონში გაიმართა მთავრობისა და საპატრიარქოს ორგანიზებით საქართველოს 60 ქულო მართლმადიდებელი ეკლესიის შეჩერებული ავტოკეფალური მმართველობის აღდგენიდან 100 წლის თავისადმი მიძღვნილი საერთაშორისო კონფერენცია რელიგია და საზოგადოებრივი ცხოვრება და სწორედ ამ კონფერენციის შესახებ სურს თქვენთან საუბარი. თქვენ კონკრეტულად ამ კონფერენციისთვის ჩამოვბრძანდით საქართველოში და წარსდგით მოხსენებითაც. ვიდრე უშუალოდ თქვენს მოხსენებაზე ვისაუბრებდეთ, საინტერესოა ზოგადად როგორ შეაფასებთ, რამდენად გაამართლა თქვა კონფერენციამ თქვენი მოლოდინი და ზოგადად რა მნიშვნელობის მოვლენა იყო ეს? ეს ხომ რაღაც ცალკე მოვლენა არ არის, ერთი განცალკევებული კონფერენცია. უკვე მრავალი წლის განმავლობაში ქრისტიანული კვლევის ცენტრი, პატრიარქიის კვლევის ცენტრი აწარმოებს ეს მოწვევას ასეთ კონფერენციების და მე მგონი 2004 წლიდან ვარ სისტემატურად იღებთ მონაწილეობას. ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ მიწვევენ ამ თავყრილობებზე. ხო და ზოგადადაც მაღალ შეფასებას ვაძლევ და ჩემ ასე ვთქვათ პირადი მისთვის მოღვაწეობისთვისაც დიდი მნიშვნელობა აქვს, იმიტომ რომ არაერთხელ მეუფე დანიელისთვის მithქვია, რომელიც ასე ვთქვათ, რომლის მეთაურობითაც ხელმძღვანელობით იწყება კონფერენციები, რომ ძალიან ბევრი ასე ვთქვათ თემა და ის გაჩნდა სწორედ ამ კონფერენციებთან დაკავშირებით, რომ ეს პირადად ჩემთვის და მე მგონი, რომ არა მარტო ჩემთვის, არამედ სხვა მონაწილეებისათვის ეს არის ხოლმე მუდამ ყოველწლიური ერთგვარი გამოწვევა, რომ ასე ვთქვათ ვიფიქროთ და წარმოვადგინოთ ესეთი საინტერესო
თემები. ბაბა, რაც შეეხება თქვენს მოხსენებას სექციის ფარგლებში რელიგიური წინამძღოლი და საზოგადოება თქვენ მესამე სექცია იყო. დიახ, მოხსენებით წარსდექით და თქვენი მოხსენების თემა იყო მე-13 საუკუნის მოღვაწე ნიკოლოზ მეორე კათოლიკოსი. მის შესახებ მე რამდენადაც მოვიძიე და ვცდილობდი რომ მომეძიებინა გუშინ არის ძალიან მწირი ცნობები შემონახული. საინტერესოა რა წყაროებზე დაყრდნობით იხელმძღვანელეთ, როდესაც ამ ნაშრომს ქმნიდით და ვინ იყო ნიკოლოზ მეორე კათოლიკოსი, დემეტრე მეორე თავდადებულის თანამედროვე იყო, რაღაც პერიოდი დაემთხვა მათი მოღვაწეობა. აი თუ შეიძლება რომ ამის შესახებ გესაუბროთ. წყარო მე მგონი ერთადერთი წყარო რომელიც მე ვიცი ეს არის ჟამთა აღმწერელი. და იმასაც არ აქვს ძალიან ბევრი ადგილი დათმობილი ამ პიროვნებისთვის. მაგრამ ჟამთა აღწერელი ზოგადად თვითონ არის ძალიან დიდი მწერალი და დიდი ისტორიკოსი. თვითონ არის ასე ვთქვათ ჩვენი ისტორიის ერთ-ერთი გმირი ჟამთა აღწერელი, თუმცა მისი სახელი არ ვიცი და ეს ანონიმურად მოიხსენიებთ. და მას აქვს ესეთი უნარი რომ წარმოაჩინოს ასეთი დიდი მოღვაწეები. იმ ასწლოვან მატიანეში, რომელიც მან შეადგინა, რამდენი არის ასეთი პიროვნება, არაჩვეულებრივი დაწყებული შალვა ახალციხელისაგან და კიდევ იგი თვითონ იგივე დიმიტრი თავდადებული იქ იმდროინდელი მოღვაწეები, პიმენ სალოსი, ცოტნე დადიანი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო და მართალია ცოტას თითქოს ცოტას ამბობს, მაგრამ იმდენს ისი ამბობს და იმდენს ამბობს და ისეთი ასე ვთქვათ მხარეები აქვს ამ მოღვაწის წარმოჩენილი, რომ მოჩანს რომ ეს მართლა ძალიან ესეთი დიდი მოღვაწე და ესეთი ადამიანი გამორჩეული ადამიანი იყო. ჯერ ეს ერთი იყო თავისი პირადი სიწმინდით გამორჩეული, მერე იყო ეკლესიის ასე ვთქვათ მფარველი და დამცველი იმ დროს, როცა საქართველო ძალიან ისეთ სავალალო მდგომარეობაში იმყოფებოდა და უმეფობის ხანაში შეხვდა მას კათოლიკოსობა უმეფობის ხანაში, რომ ესე იგი სამეფო ქვეყანაო და ეკლესიები არავისგან არ იცვებოდნენ და ეს თავის თავზე აიღო ისა რომ წავიდა ურდოში და იქ მიიღო იერლაყი და დასაცავად ეკლესიების დასაცავად და თვითონაც იქ ამაშიც ჩანს მისი პიროვნება, რომ ძალიან დიდი ასე ვთქვათ პატივისცემა დაიმსახურა იმ მონღოლებთან, რომ დიდი საჩუქრებით გამოუშვეს იქიდან. ხო და მერე იყო ის ზნეობის დამცველი, ის იყო პერიოდი ზნეობის დაცემისა საქართველოში, დაწყებული ლაშა გიორგის დროიდან, ხო და ძალიან ასე ვთქვათ უმკლავდებოდა ამ მდგომარეობას, რომელიც იყო იმ დროს საქართველოში. ხო და თუ ნებას მოვცემთ სწორედ ჟამთა აღმწერლის დახასიათებას ნიკოლოზ კათოლიკოსისა, რომ კათოლიკოსი ნიკოლოზ კაცი მხილველი სულითა, ეს უკვე ძალიან მაღალი დაფასება არის. ანგელოსთა მობაძავი და მრავალთა მოღვაწებათა შინა საკვირველი, მართლმადიდებელი, ძლიერი და თვალუხვავად მამხილებელი მეფეთა და მთავართა, რამე თუ იყო უმან კოცა და არავის თვალნი აუხნის. ესე იგი პირდაპირ მეფე იყო თუ ისა, რომ პირდაპირ გამოთქვავდა თავის ხო და აბოლოებს კიდევ რომ პროტესტის ნიშნად, როცა მეფე დიმიტრიმ და სხვებმა, ვინც ასე ვთქვათ არასწორად იქცეოდნენ, იქ
მეფე დიმიტრი არაჩვეულებრივი ადამიანი არის და სხვათა შორის ჟამთა აღწერილსას ეს ორმაგი ასე ვთქვათ ორი მხარე მისი პიროვნებისა რომ ერთი მხრივ ნამდვილად წმინდანი იყო თავისავე ცხოვრებაში მარტო იმიტომ კი არა რომ თავი გაწირა ეს თავის გაწირვა დიმიტრი თავდადებულისგან იყო მწვერვალი მისი მოღვაწეობისა და თუმცა მანამდე მთელი პროცესი გაიარა მაგრამ ერთდროულადვე ზოგიერთ მაშინ ძალიან უხეში დამრღვევი იყო ქრისტიანული წესისა რომ სამი ცოლი მოიყვანა ხო და თუ ამხელდა კათოლიკოსი კი ამხელდა და როცა ვერაფერს გახდა არ უჯერებდნენ რომ მაშინ გადადგა კათოლიკოსობისგან ხო და აქ წერია რომ დაუტევა კათოლიკოსობა და თვით წარვიდა მამულათვისად და მუნი იყოფოდა იქ იყოფებოდა მრავლითა მოღვაწეებითა მარხვითა მღვიძარებითა და გლახაკთ მოწყალებითა და სავსე სათნოებათა ტვირთითა უფლისა მიმართ მიიცვალა ხო და ეს წარმოგვიდგენს როგორც ასეთ გამორჩეულ ნამდვილ წმინდან ადამიანს და მე სხვათა შორის ამ მოხსენების ბოლოს გამოვთქვი იმედი რომ სწორედ უწმინდეს ილიას ერთ-ერთი მოღვაწეობის ერთ-ერთი ესეთი შესანიშნავი მხარე ის არის რომ მრავალი წმინდანად იყო შერაცხილი მიღებული იყო უკვე ეკლესიისგან როგორც წმინდანი და მე იმედი მაქვს რომ ნიკოლოზ კათოლიკოსიც იმათ რიცხვში იქნება და თქვენი ნაშრომი შესაძლოა გახდეს ერთ-ერთი საფუძველი ნუ კი ბატონო ყველაზე კარგი საფუძველი არის ჟამთა აღმწერელის რაღაც 20 თუ 30 სტრიქონი, მაგრამ ისეთი სიტყვებია და ისე არის დახატული ეს პიროვნება, რომ ნამდვილი უკვე მზაწმინდანი არის ნიკოლოზ კათოლიკოსი. მამაისებ, რამდენად მნიშვნელოვანია თქვა კონფერენციაში უცხოელი მონაწილეების ჩართულობა, ჩვენთვის ასეთ მნიშვნელოვან საკითხს, როდესაც ეხება საქმე, ეს არის საქართველოს მართლმადიდებელი ავტოკეფალიის მრავალსაუკუნოვანი ისტორია, თუმცა ეს ისტორია რაღაცა პერიოდში დადგა საფრთხის წინაშე, რაშიც ლომის წვლილი შეიტანა ჩვენ და სამწუხაროდ რუსეთის იმპერიამ. სწორედ ამიტომ ერქვა კონფერენციას აღდგენიდან 100 წლის თავისამე მიწყვლილი კონფერენცია. აი რამდენად მნიშვნელოვანია თქვა უცხოელების მოსაზრებების მოსმენა, ხედვა, ასევე კონფერენციას კითხვა-პასუხის დისკუსიის რეჟიმიც ახლავს ხოლმე, ესეც იყო თუ არა საინტერესო თქვენთვის? საქართველოს თავისი ისტორიით და ეხლანდელი მდგომარეობით ღირსი არის ესეთი საერთაშორისო ყურადღებისა. უდავოდ. თვითონ ერთ-ერთი ასე ვთქვათ მიზანი ამ კონფერენციისა იყო რომ აგვენიშნა რა მარტო ავტოკეფალიის აღდგენის 100 წლისთავი, არამედ ჩვენი უწმინდესის საიუბილეო აღსაყდრების 40 წლისთავი. ხო და ეხლა რა თქმა უნდა საქართველოს ამ ხრივ ძალიან საინტერესო ქვეყანა არის მრავალი მხრიდან, მრავალი წახნაგიდან. ხო და ამას გამოთქვავდნენ ეს უცხოელი სტუმრები და ეტყობოდათ კიდევაც რომ ერთგვარი ასე ვთქვათ აღფრთოვანება საქართველოს ისტორიითაც და ახლა ამჟამინდელი იმ სულიერი ცხოვრებით, რომელიც საქართველოში არის და უცხოელის შეხედულება, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა და უნდა ასე ვთქვათ დავუგდოთ ხოლმე ყური, როგორ გამოვიყურებით ჩვენ. გვერდიდან როგორ ჩანვართ ასე ვთქვათ. მარტო რომ ჩვენ კი არ ზოგრამის იცით რა დასაფასებელსაც ვერ დავაფასებთ. ჯეროვნად საჭირო არის უცხოელის გარეშე თვალი. დიახ. მე ცოტა მე თვითონაც ვარ ასე მდგომარეობ რომ ქართველიც ვარ და უცხოელიც ვარ და ეს რაღაც დაშორება კიდევ იძლევა დამატებით საშუალებას რომ
დაინახო ის, რაც შეიძლება ახლოდან არ აჩანს, არ ვიცი, აღარ მახსოვს ვის სტრიქონებია რუსი პოეტის лицом к лицу лица не увидать, большое видится на расстоянии. ნამდვილად. ანუ შორიდან უფრო კარგად ჩანს ყველაფერი. მამაო, რაც შეეხება ლიტვაში თქვენს მოღვაწეობას, ამაზეც გვინდა რომ ვისარგებლოთ შემთხვევით და კითხოთ. წლებია უკვე საქართველოსთან შორს ლიტვაში მოღვაწეობთ. ქართული სამრევლო შესახებ იქ რას გვეტყვით და საერთოდ რომ მოგვიყვეთ თქვენი იქაური მოღვაწეობის ამბავი. ნუ ქართველები ერთი დრო საკმაოდ ბევრნი იყვნენ ლიტვაში, ეხლა უკვე ნაკლებად არიან, იმიტომ რომ ასე ვთქვათ, ლიტვა არ არის ისეთი სანუკვარი ადგილი, უფრო იქით დასავლეთით მიიწევენ და სხვა შორის სამწუხაროდ თვითონ ლიტველები ძალიან ბევრი წასულები არიან ლიტვიდან. იქ მე პატარა ქალაქში მოღვაწეობდა, არის რამდენიმე ქართველი ცხოვრობს იქა და სხვა შორის ისეთი სახელოვანი ადამიანიც იქ იმ ადგილზე. მაგრამ მე უმთავრესად მე ვარ რუსეთის ეკლესიის წარმომადგენელი და უმთავრესად იქ არის სლავური მოსახლეობა და მრევლი, რუსები. ძალიან ბევრი არის ჩამოსული, იმიტომ რომ ეს ატომურ სადგურთან იყო აშენებული პატარა ქალაქი. ეს ვისაგინას იყო, სადაც თქვენ მოღვაწეობთ? პირველად სნეჩკუსი ერქვა, სნეჩკუსი ყავდათ ეს ცეკას პირველი მდივანი, ხო და იმის სახელით დაარქვეს ამ ქალაქს და მე გადაარქვეს უკვე. ხო და მთელი საბჭოთა კავშირიდან არიან ჩამოსულები, სხვათა შორის ქართველებს თურმე ძალიან ესეთი დიდი ღვაწლი აქვს ამ ქალაქის აშენებაში, იმიტომ რომ აშენებდნენ სამხედრო მშენებლები და იქ ბევრი ქართველი იყო და მივდივარ ხოლმე, ხვდება ლაგოდეხი, ამოტვიფრულია იმაზე ბეტონზე. ქართველებს უყვართ საყვარელი დამჩნევა. ბათუმი, მამუკა და ასე შემდეგ. ხო და იქ მე რო ჩავედი, მაშინ ასე ვთქვათ, დამწყები ვიყავი ქალაქში. დაახლოებით 28 წლის წინ ჩვენი ინფორმაციით თუ არ ვცდები. მე ჩავედი იქ 91 წელში, ჯერ ერთი წელი ვიყავი ვილნიუსში მონასტერში და მე წავედი გამამწესეს იქით. ხო და ნუ რა თქმა უნდა მე საქართველოს ძალიან მიყვარს და საქართველოზე მუდამ ვფიქრობ, მაგრამ ამავე დროს ძალიან მადლიერი ვარ უფლა მარტო ამ კონფერენციაზე კი არა, საერთოდ ჩანს რომ საქართველოს ბევრს უყვარს და ბევრს იზიდავს და ისე გვიყურებენ რომ რაღაც ასე ვთქვათ, ეს რაღაც არაჩვეულებრივი ისეთი ქვეყანა არის და ღმერთმა ქნას რომ ესეც შევინარჩუნოთ. ძალიან დიდი მადლობა და ბედნიერ მგზავრობას ვისურვებთ, მამაო. შევახსენოთ მაყურებელს, სტუდიაში საუბრობდა დეკანოზი იოსებ ზეთეიშვილი. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, კიდევ ერთხელ ყველას მოგესალმებით, ვინც ახლა შემოგვიერთდით. სიამოვნებით წარმოგიდგენთ განთიადის სტუმარს, შემოგვიერთდა ენდოკრინოლოგი ქეთევან ასათიანი. დილამშვიდობისა. ძალიან დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის. მადლობა მოწვევისთვის. ჩვენ დღეს ვსაუბრობთ ისეთ აქტუალურ და ყველასთვის საინტერესო ვფიქრობ საკითხზე, რასაც ქვია სწორი კვება. მით უმეტეს ეს ელისაბედ უფრო აქტუალური ხდება ხოლმე მარხვის როგორც წინა პერიოდში, ასევე მარხვის დროს და ბუნებრივია მის შემდგომაც. აქაც ხშირად ვიღებთ ხოლმე გაუგონარ დარღვევებს. ჭარბწონიანობა, სიმსუქნე 21 საუკუნის პრობლემა არის და ამასთან ბრძოლა, ამის გამკლავება ალბათ ერთადერთი საშუალება, ერთ-ერთი უფრო სწორად და ძალიან მნიშვნელოვანი არის სწორედ სწორი კვება. მაგრამ რას ნიშნავს სწორი კვება? აი მოდი ასე დავიწყოთ ჩვენი საუბარი, რას გულისხმობს სწორი კვება? იმიტომ რომ ყველა სხვადასხვანაირად ესმის ხოლმე, არა? გეთანხმები, დიახ, სწორი კვება უპირველეს ყოვლისა გულისხმობს მაქსიმალურად დაბალანსებულ რაციონს. რას ნიშნავს მაქსიმალურად დაბალანსებული რაციონი? ეს არის დოზირებულად ცილა, ცხიმი, ნახშირწყალი, ვიტამინები, მიკრო-მაკროელემენტები და რა თქმა უნდა, სრულფასოვანი ძილი სხვათა შორის და ფიზიკური აქტივობაც ეს არის სწორი კვების ერთ-ერთი შემადგენელი კომპონენტი.
სწორკვებაზე ძალიან ბევრი საუბარი შეიძლება, მით უმეტეს თქვენ ბრძანეთ ჭარბიწონა და სიმსუქნე და აბსოლუტურად გეთანხმებით, წარმართველი ჭარბიწონისა და სიმსუქნის წინააღმდეგ ბრძოლაში სწორედ რომ საფუძველი არის სწორი კვება, ჯანსაღი, სწორი, რაციონალური, დაბალანსებული კვების რაციონი და რეჟიმი. ვინაიდან მარხვა ახსენა გიორგიმ, აქვე დავსვამ ამ შეკითხვას, მარხვის პერიოდში, როდესაც ჩვენ არ ვიღებთ, თქვათ, იმდენი რაოდენობით ცილას და ასე შემდეგ, როგორ შეიძლება რომ დავაბალანსოთ კვება, რჩევები რომ მოგცეთ? იცით, ესეც სავსებით მისაღებია, ვინაიდან მარხვის პერიოდიდან გააჩნია რა ასაკის ადამიანი გადადის მარხვაზე. ძალიან ხშირად, როდესაც არა მარტო ენდოკრინული პათოლოგია, ან პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანზე ვისაუბროთ. მოდით, იმიტომ რომ ეს საუბარი ძალიან შორს წაგვიყვანს ჩვენ. იქ რა ნიუანსებია გასათვალისწინებელი და უშუალოდ სხვა პირებთან. პრაქტიკულად ჯანმრთელ ადამიანთან ყოველთვის შესაძლებელია დაბალანსებული რაციონის მიღება მარხვის დროს, იმის გათვალისწინებით, რომ რა თქმა უნდა, მცენარეული ცილა სრულად ცხოველურს ვერ ჩაანაცვლებს, თუმცა თუ კი გავითვალისწინებთ იმას, რომ უფრო მეტი რაციონით იქნება ხილი, ბოსტნეული, ასევე მცენარეული წარმოშობის ცილა, ვფიქრობ, რომ ამ თვალსაზრისით არანაირი სირთულე არ არის, ასევე კვებას ვთხოვთ, რომ გავანაწილოთ და მივირთვათ სულ მცირე 3-4 საათში ერთხელ, გავითვალისწინოთ კვების რეჟიმი, იმასაც მივაქციოთ ყურადღება, რომ ულუფა იყოს მაქსიმალურად მცირე ზომის და ხშირად მოხდეს კვება, ანუ ამ თვალსაზრისით, რასაც ხშირად ვერ ვახერხებთ. რთულად ვაღწევთ და ფაქტობრივად ან ერთხელ, ან ორჯერ მიირთმევენ დღის მანძილზე და ის სწორედ აქედან იწყება ის ყველა შესაძლო ჯანმრთელობისთვის საზიანო პრობლემა, უპირველეს ყოვლისა გასტროენტეროლოგიური, ანუ კუჭ-ნაწლავის ტრაქტის მხრივ, რაც შეიძლება დადგეს დღის წესრიგში. ხშირად ვიღებთ ხოლმე ისეთ გაუგონარ დარღვევებს, რაც წეღანაც ვახსენე, აი მაგალითად განსაკუთრებით ქალბატონები აღიქვამენ ხოლმე ამას მტკივნეულად და ეს პრინციპში გასაგებიც არის ალბათ, მაგრამ იმის გამო რომ თუნდაც 5 ან 10 კილო, ნუ ვის რა პრობლემა აწუხებს, თქვა და ვისთვის რამდენია სასურველი, დაიკლონ, მიდიან ფაქტობრივად მსხვერპლზე და შემდეგ ვიღებთ ხოლმე ან დაზიანებულ ფსიქიკას და უარი შემთხვევაში მთლიანად ჯანმრთელობას. აი აქ რა ბალანსის დაცვა არის საჭირო რომ ურჩიოთ ქალბატონებს, იმიტომ რომ ჩვენს ირგვლივ არაერთი ასეთი ადამიანის მოძებნა შეიძლება, ხო? და აბსოლუტურად გეთანხმებით იმ თვალსაზრისით, რომ დაზიანებული ფსიქიკა. რატომ? იმიტომ რომ ჭარბწონასთან ბრძოლა, მე ვსაუბრობ არა სიმსუქნეზე, სიმსუქნე არის უკვე ნივთიერებათა ცვლის მოშლით მიმდინარე დაავადება, დიახ. არამედ სიმსუქნის წინარე სტადია, ჭარბიწონა. ჭარბწონასთან უკაცრავად ბრძოლა ფაქტობრივად ადამიანი არის განწირული, ამას აქცევს მთელი ცხოვრება ყურადღებას და ბუნებრივია, რომ მისი ნერვული სისტემა არის უზომოდ გადაძაბული. რატომ? იმიტომ რომ აქაც პრინციპში ჩვენ ვუშვებთ ისეთ შეიძლება ერთის მხრივ ნიუანსია და ამას არ ვაქცევთ ყურადღებას, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი ნიუანსია, თუნდაც იმით თვალსაზრისით, რომ ნერვული სისტემა დავაშოშმინოთ. აი ეს ცხოვრების სტილად უნდა იქცეს, აი ეს ჯერადი კვება. მცირე ხშირი ულუფებით კვება და არა ის რომ ჩვენ მივაღწევთ სასურველ კილოგრამებს, დავიკლებთ 5 კილოგრამს, ნებისმიერი ფიზიოლოგიური, ბუნებრივი, არაბუნებრივი მეთოდით და მერე უკვე შემდგომ პერიოდში სულ ერთი არ უნდა იყოს როგორ მივირთმევთ. ვინაიდან წონამ დანდობას ამწუხაროთ არ იცის, რასაც დავიკლებთ დროის განსაზღვრულ მონაკვეთში, თუ კი ეს არ იქცა ყოველდღიურ რაციონად ცხოვრების წესად, შეიძლება უცებ იმაზე მეტი მოიმატოს. გაცილებით მეტი, ხშირად ნამატი 2-ჯერ და 3-ჯერ უფრო მეტია. მით უმეტეს როდესაც აი ესეთი თვითნებური დიეტებს მიმართავენ ხოლმე და მათ შორის ალბათ ძალიან მნიშვნელოვანია რომ გარდატეხის პერიოდში მყოფ გოგონებს თქვათ ეს ინფორმაცია გქონდეთ, ისინი ძალიან ხშირად მიმართავენ ხოლმე მსგავს დიეტებს და შემდგომ იმახინჯებენ ფსიქიკასაც და ჯანმრთელობასაც პრინციპში იზიანებენ და ვერასოდეს ვეღარ აღწევენ, მე ან ძალიან ძნელად აღწევენ სასურველ წონას. ეს ის ასაკია, როდესაც ფაქტობრივად არ არის ბოლომდე ჩამოყალიბებული ჰორმონული ძვრები ორგანიზმში და აქ აი ესეთი რადიკალური ჩარევა, იმიტომ რომ ფაქტობრივად ისინი მიმართავენ ან შიმშილს, ან დღეში მხოლოდ ერთხელ მიირთმევენ, ან რაციონიდან სრულად გამორიცხავენ და უშუალოდ ისეთ მნიშვნელოვან პროდუქტს, რომელსაც თავისი ვიტამინური ღირებულება აქვს, იმ კომპონენტების გარეშე მათი ორგანიზმი სრულფასოვნად ვერ იმუშავებს და ძალიან ხშირად იცით, აი სწორედ საკითხი ალბათ ასე უფრო მართებული იქნება, რომ დავაყენოთ, ვინ იწყებს წონის დაკლებას. ანუ რა თვალსაზრისით? მათ აქვთ
რაღაც ერთგვარი ისეთი მოდელი, რასაც სურთ რომ მიბაძონ, ერთგვარი რაღაც მაგალითია, სტანდარტი 90, 60, 90-ზე ეს არ არის გამართლებული, არა? შესაბამისად, აი ასეთ პატარა ასაკში, ეგრეთ წოდებული თინეიჯერობის პერიოდში, როდესაც იწყებენ აი ესეთ რადიკალურ ეგრეთ წოდებულ დიეტას, იმიტომ რომ შიმშილს უფრო გაცილებით მეტ ზიანს აყენებენ ორგანიზმს, ძალიან დიდ სტრესში აგდებენ ორგანიზმს და ფაქტობრივად ძალიან რთულად ან თითქმის შეუძლებელია მიაღწიონ იმ თავის სასურველ წონას, იმიტომ რომ ებრძვიან აბსოლუტურად ნორმალური სხეულის მასის ინდექსს. კიდევ ერთი საკითხი, თქვენ რამდენჯერმე გაამახვილეთ ყურადღება გადანაწილებასთან დაკავშირებით, ხო? ესეც ერთგვარი კულტურაა, სწორქვებასთან განსაზღვრელია, შეიძლება ითქვას, თუმცა აი ხშირად ვერ ახერხებენ ადამიანები. აი მაგალითად თქვათ, ჩვენ რეჟიმში მცხოვრები ადამიანები, იგივე თქვენს არ შემიძლია გულწრფელად არ გითხრათ ქათინაური, რომ არაჩვეულებრივად გამოვიყურებთ ეს ალბათ აისახება. არის ეს იმის შედეგი, რომ თქვათ თქვენ ბრძანდებით ექიმი, კომპეტენტური პირი და სხვებს აძლევთ მითითებებს, მაგრამ აი თქვენ გულწრფელი რომ იყოთ, ახერხებთ ხშირად ამ ყველაფრის დაცვას? ანუ არ არის სიოლი, ამის თქმა მინდა, ხო? არ არის სიოლი. თქვათ ეს გადაანაწილო დღეში 4-ჯერ იყვება ცოტა, ან ღამე არ ჭამო და ხშირად გვინდება ხო რაღაცა ან ფილმს უყურებ ან რაღაცას კითხულობ და ეგრეთ წოდებული სასუსნავები ან სტუმრად ხარ და ქართული სუპრა შეყვები მოკლედ ამას და შეიძლება ეს გაგრძელდეს პირველ 2 საათამდე. არ არის სიოლი, თუმცა პირველ 2 საათზე, როდესაც მივირწმევთ, ალბათ ყველას განცდილი გვაქვს ის დისკომფორტი, რაც მოყვება შემდგომ ძილს, იმიტომ რომ ფაქტობრივად ის ჩვენი ძილი მე არის აბსოლუტურად არასრულფასოვანი, ადგილს რომ ვერ პოულობ. რა თქმა უნდა, მე აბსოლუტურად გულწრფელად გეტყვით, რომ შემიძლია, ვფიქრობ, საკმაოდ დამაჯერებლად ვურჩიო ჩემს ნებისმიერ პაციენტს, რა როგორ უნდა გააკეთოს, როგორ შეძლებს დაგვარად, გადაანაწილოს ეს საკვების ულუფა დღის მანძილზე, მაგრამ მე თვითონ ხშირად ამ წესს ვერ მივსდევ. ასე განსაჯეთ, აბსოლუტურად წარმოუდგენელია, მე როდესაც ვზივარ პაციენტთან და როდესაც მას ვესაუბრები, დავიხედო საათზე, ავთქვა რომ იცით, ახლა 12 საათია, თუ შეიძლება დამელოდეთ, მე მივირთვა, გამორიცხულია, რა თქმა უნდა. მაგრამ იცით, აქ იმაზეა საუბარი, რომ შეძლებს დაგვარად, იცით, რაღაცის მოხერხება შეიძლება. ვინაიდან ჩვენ როდესაც ვსაუბრობთ ჯერად კვებაზე, ჩათვალეთ, რომ ერთი ულუფა ხილი, ეს არის დამოუკიდებელი კვება. ერთი ულუფა რძის პროდუქტი, ესეც არის დამოუკიდებელი კვება. ძალიან ხშირად იგივე პაციენტს როცა ვურჩევთ, რომ იცით, სასურველია, რომ გადაანაწილოთ დღის მანძილზე, განცვიფრებულები არიან, რომ როგორ მოვახერხოთ ეს დაუშვათ აი ამ ჩემი დაკავებული გრაფიკის ფონზე, მაგრამ ისინი ხილს კვებად არ აღიქვავენ. ისინი მიჩვეული არიან, რომ ხილი შეიძლება დესერტად დააყოლო და რაც არის სწორი. დიახ, არც ასარგებლო, ამიტომ შეძლებს დაგვარად. პირველი რაც შეგვიძლია ჩვენმა ტრიომ გააკეთოს ის რომ საუზმის გარეშე შინიდან არ უნდა გააკეთოს არავითარ შემთხვევაში და ხშირად ჩვენ ყავით ვიწყებთ მე პირადად ყავასთან ერთად მივირთვათ რამე პატარა ზომის ბუტერბროდი ან დაუშვათ ხაჭო ან ხილი რომ აი ფაქტობრივად იცით რა ის ყავა მხოლოდ ყავა არ არის სიკეთის მომტანი ამან შეიძლება დღეს არანაირი ასახვა ჩვენს ჯანმრთელობის მდგომარეობაზე არ იქონიოს თუმცა დროთა მანძილზე ის მაინც თავის დახს ამას დაასვავს ვისაუზმოთ გამოვედი ჩინიდან. აი დღის მანძილზე წარმოუდგენელია რომ ვერ შევძლოთ ან ვაშლის მირთმევა, ან დაუშვათ იგივე მაწვნის ან კეფირის მირთმევა. შეძლებს დაგვარად ვისადილოთ და ვახშამი უნდა იყოს მაქსიმალურად მსუბუქი. ბუნებრივია, როდესაც წვეულება ვინ გაუძლებს ახლა ქართული სუფრის მრავალფეროვნებას და თუნდაც იმ სურნელს და არომატს რაც იქ ტრიალებს. ეს ხომ ყოველდღიურ ხასიათს არ ატარებს. ამიტომ მე ვფიქრობ რომ ენდოკრინოლოგისთვის ძალიან ისეთი საყვარელი და ხშირად გამოყენებადი სიტყვა ზომიერება. აი ზომიერების შეგრძნებას თუ არ ვუღალატებთ, მე ვფიქრობ, რომ არანაირი პრობლემა ნივთიერებათა ცვლის თვალსაზრისით და ჭარბი კილოგრამების თვალსაზრისით არ დაგვემუქრება. ქალბატონ ქეთევან, მე ასეთი რამეც მსმენია, საერთო ბევრი ნაცნობი ყავს ჩვენ და აი მაგალითად იმ საზოგადოებაში, თქვათ, სუფრასთან სადაც თქვენი მყოფებით, იმდენად გიწევენ ანგარიშს, რომ ფაქტობრივად ალბათ ესეთი ოჯახები მოხარულები არიან, რომ თქვენ იყოთ მათი ხშირი სტუმარი, ფაქტობრივად სუფრა რჩება ხოლმე ისევ სავსე და სტუმრების თევზები წარიელი. ასია? იცით, არაერთხელ ყოფილა ესე და სხვაჩორის ყოველთვის ვეუბნები, რომ არ მომაქციოთ ყურადღება. ვინც ის თქვენ რომ მიდიხართ, რა ხდება მე? აი შეიძლება სავარაუდოდ. ყოველთვის თქო რომ ნუ შეიზღუდებით ჩემი აქ ყოფნით, ვინაიდან ეს ის სიამოვნება არ არის, რისთვისაც ის მივიდა რა იმ წვეულებაზე, მარტო მირთმევა ხომ არ არის.
მირთმევა, კარგი გუნებგანწყობა და როდესაც ხედავს ექიმს, რომელმაც თუნდაც გუშინ, ან გუშინ წინ მიუთითა რეჟიმი, რაციონი, რომელსაც უნდა დაასრულოს მირთმევა, ხშირად აი ესეთ კურიოზულ შემთხვევებსაც განწყობას ნამხელა მნიშვნელობა აქვს. უმნიშვნელოვანესი განწყობა. ყველაფერი მოდის განწყობიდან. თუ ეს განწყობა გაქვს, თუ კი ხარ მტკიცე თამაში დარწმუნებული, რომ ეს არის არა ის, რომ მხოლოდ მოხდენილად გამოიყურებოდე, რაც არა მარტო ქალბატონების, მამრობითი სქესის შემთხვევაშიც, რატომაც არ არის, არა წარმართული, მაგრამ ეს არის ჯანმრთელობა. ეს არის ჯანმრთელობის საწინდარი. შესაბამისად, ვერასდროს ვერ იქნები ისეთი მოხდენილად კარგად გამოყურებადი, თუ კი ნივთიერებათა ცვლა, შინაგანი მდგომარეობა არ გაძლევს ამის საშუალებას. ძალიან დიდი მადლობა, ეს ის თემაა, რომელზეც უსასრულოდ შეგვიძლია საუბარი და იმედი გვაქვს, რომ მაყურებელს შევუქმნით უკვე ის განწყობა, თქვენ შევუქმნით. ჩვენ ყოველ შემთხვევაში გადმოგვედო თქვენი დადებითი განწყობა. დღეიდანვე იფიქროს სწორკვებაზე ჯანსაღი ცხოვრების წესზე. დიდი მადლობა. გუთხრათ მაყურებელს, რომ გადაცემის სტუმარი იყო ენდოკრინოლოგი ქეთევან ასათიანი. გრძელდება გადაცემა. სიუჟეტ შემოგთავაზებთ გუშინ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქთან სტუმრად იმყოფებოდა მისი დიდი ხნის მრევლის სულიერი შვილი. შეხვედრამ ჩაიარა ძალიან თბილ გარემოში. ქეთევან ვაშაკიძე ვრცლად მოგითხრობთ. ხანამ კოცნა დამაბარა თქვენთან მოკითხვა და ჩემი გულის სათქმეს ვერ გეუბნებით ამდენი მეგზელაპარაკ. ასეთ თბილად და ემოციურად დაიწყო უწმინდესისა და უნეტარესის, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, მცხეთა თბილისის მთავარ ეპისკოპოსისა და ბიჭვინთისა და ცხუმ-აფხაზეთის, მიტროპოლიტის ილია მეორისა და მისი დიდი ხნის მრევლის შეხვედრა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარს, მრევლის რამდენიმე წევრი საპატრიარქო რეზიდენციაში ეწვია. როგორც თავად სტუმრები ამბობენ, ისინი მართლმადიდებელი ეკლესიის სივრცეში იყვნენ მაშინაც, როცა საქართველოს ეკლესიის საჭეთმკრობლის აღსაყდრების მნიშვნელოვანი მოვლენა მოხდა. შეხვედრა საკმაოდ თბილ გარემოში წარიმართა. საქართველოს ეკლესიის მეთაურმა სტუმრები დიდი სიყვარულითა და ემოციებით მიიღო და თითოეული მათგანი დალოცა. მოგესალმებით, ბედნიერი ვარ, ხედავთ ჩემს რას მეტყვით, როგორ ვზანდებით. მე დავუვერდინა, თქვენ ისევ ახალგაზრდა. საოცარი შემთხვევა იყო. ჩავედით გურიაში. უნდა გვენახა ადგილი, რომელიც გამოყვეს ტაძრის ასაშენებლად. დავათვალიერეთ ეს ადგილი და წავედით სასტუმროში. უკვე ღამდებოდა. მთელი გურია შეიკრიბა იმ სასტუმროს გარშემო. ღამდება. და ეხლა მე ვეკითხები ჩვენ დამხრე პირებს, რომ ეს ხალხი საწავ ამ შუაღამისას დაღამდა უკვე. ჩავიდნენ ჩვენები და იმათ უპასუხეს, რომ პატრიარქი ჩამოვიდაო და ჩვენ სახლში ვეღარ წავალთო, არ გვინდა სახლში წასვლაო, მთელი ღამე უნდა ვიღალობო და ვილოცათო. და ჩავედი ხალხთან. მე უცხარი, თქვენ რო აქ იღალობოთ და ილოცოთ, მე არ დამეძინება მეთქი. და მაშ წავალთო. და ესე დავშორდით, საოცარი შეხვედრები იყო. მიუხედავად იმისა, რომ კომუნისტური რეჟიმი იყო, მაინც უფრო მეტი სიყვარული იყო. მეტი თანადგომა იყო. სტუმრებმა საქართველოს ეკლესიის მწყემსთავრის სხვა წელზე ისაუბრეს და ყურადღება გაამახვილეს იმ ურთულეს პერიოდზე, რომელშიც კათოლიკოს პატრიარქს მოღვაწეობა უწევდა.
ეს არის ერთი ოჯახი. მე უწმინდეს უთხარი, რომ ეს ჩვენი ოჯახია უწმინდესო მეთქი და ესე ხელზე ხელი მომკიდა, იცით, ნამდვილად ერთი ოჯახი ვართ. ეს არის გაერთიანებული საზოგადოება სიყვარულში. იცით, მე ფსალმუნების ჯგუფებს ვადგენ და ეს ჩემი მრევლი ფსალმუნების ჯგუფების წევრებიც არიან. ჩვენ ლოცულობთ ერთმანეთზე ყოველ დღე, ლოცულობთ საქართველოზე, საქართველოს გადარჩენაზე. ეს ისეთი დიდი ძალაა, ისეთი ენერგიაა, რომ დარწმუნებული ვარ, რომ გადარჩება საქართველო. დღეს დიდი ბედნიერი დღეა ყოველი ჩვენთაგანისთვის. წლების მანძილზე პატრიარქთან ერთად მოვდივართ. ბევრი ღვაწლი, ამაგი აქვს ჩვენთვის. დიდება უფალს, დიდება პატრიარქს. პატრიარქის ლოცვა კურთხევით საქართველო მიხაროს. რაც დაიწყო ეს ფსალმუნთა კითხვის წრე ჩამოყალიბა მერიკო სადრაძემ, პირველ წლებში ვიყავი ძალიან აქტიური და ძალიან მადლიერი ვიყავი, იმიტომ რომ აი ძალიან ბევრი ეს იცით დაემთხვა ომის პერიოდს, მე არ მქონდა საშუალება რომ ეს მეთქვა იქ, მაგრამ აი აქ ვიტყვი რომ ჩემი შვილი იყო მაშინ ომში წასული და ისეთი საოცარი სიტუაციებიდან გამოვიდა ცოცხალი, რომ აი ყველამ რო იცოდა რომ დაღუპულია, რომ აღარ არის და მე იმ დილით, როდესაც ჩემთან უნდა მოსულიყვნენ და ემცნობათ ეს ყველაფერი ეთქვათ, რომ აღარ აკრავს შვილი და ასე შემდეგ, იმ დილით დამირეკა მან თვითონ. და თვითონ ჩემმა შვილმა ბრძოლის ველიდან და მითხრა, რომ ყველაფერი რიგზე, კარგად არის, მე კიდე საოცრად, აი საერთოდ გონზე არ ვიყავი, არც მიფიქრია ერთი წუთი არ გამივლია გონებაში, რომ ესეთი რამე ხდებოდა ჩემს თავს. ამას ყველაფერს უმადლი პატრიარქს და აი იმ ჩემს ფსალმუნთა მკითხველთა მეგობრებს, რომლებიც ჩემთან ერთად კითხულობდნენ სულ ამ ფსალმუნებს, ყოველდღიურად ეჭვიც არ მეპარება, რომ ეს იყო და დღევანდელი შეხვედრა კიდე იყო რაღაც საოცრება. არ ვიცი, ეს იყო რაღაც ჩემი დიდი ნატურა, დიდი სულ მქონდა სურვილი პატრიარქთან, აი ოდნავ მიახლოვების მაინც. დღეს ამიხდა ეს დღე და ძალიან ბედნიერი ვარ. უწმინდეს შევხვდი 78 წლის იანვარში, მაგრამ მის შესახებ 77 წლის დეკემბერში უკვე ვიცოდი. დეკემბერში, როდესაც ახალი პატრიარქის აღსაყდრება უნდა შემდგარიყო, თბილისი დაახლოებით ისე ღელავდა, როგორც 9 აპრილის დღეებში. იმიტომ რომ ეს იყო ეროვნული მუხტით ისეთ დაძაბული იყო ქვეყანა, რომ აი ვინც აირჩევდნენ და ქალაქმა ქვეყანამ ამოისუნთქა, როდესაც საპატრიარქო ტახტზე აირჩიეს უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე. იანვარში დავიწყე სიარული. მივდიოდი, აი სადღაც თებერვლიდან რომ მოვედი სიაში, ვეღარ წავედი, თითქმის ყოველ დღე დავდიოდი. მაშინ ვიყავი 22 წლის. და იცით ეს რა იყო? აი რაღაც ცუდ სივრცეში არ მიხდებოდა ყოფნა. საკმაოდ კარგ სივრცეში გავიზარდე, უნივერსიტეტის ფილოლოგიის ფაკულტეტი დავამთავრე, მაგრამ უწმინდესთან სიახლოვე ეს იყო ცოცხლად ხედავდით, ცოცხლად ვგრძნობდით რაღაცას სხვას, წარმოუდგენელს. ჯერ გარეგნულად იყო უწმინდესი, აი მართლაც იგავთ მეუწნომელი, რაღაც საოცრება, მართლაც რომ ზეცისა კაცი და ქვეყანის ანგელოზი იყო. მე საოცრად თბილი, თითოეულ ჩვენგანს ისე ექცეოდა, როგორც თავის ტოლს. ისე გვესაუბრებოდა. ეს მხოლოდ ოცნება შეიძლება იმისა, რომ პატრიარქთან ახლოს მივხვიდე, მისი მშვიდი ხმა, მისი მშვიდი გამოხედვა გამშვიდებს, იმედს გისახავს. არაერთხელ უნუგეშები ვართ მას, მე შვილმკვდარი დედა ვარ და როდესაც გამიჭირდა ძალიან პატრიარქმა, მასწავლა ჭირდათ ვენა. იმის შემდეგ მისი ლოცვა კურთხევით მოვდივართ ყველა, მისი ჭერმეტყველური, მისი გამჭრიახი სიტყვა ქვეყანას ჭირდება. როგორც კათოლიკოს პატრიარქის სტუმრებმა აღნიშნეს, მათ იციან, თუ რამდენად მჭიდრო კავშირი აქვს საქართველოს ეკლესიის მეთაურს მუსიკასთან. ამიტომაც გადაწყვიტეს ამ ფორმით მოფერებოდნენ. ერის სულიერ მამას რამდენიმე ნაწარმოები მიუძღვნეს. ძალიან დიდი მადლობა ქეთევანს ამართლა ძალიან თბილი და საინტერესო სიუჟეტისთვის. ამ თბილ გარემოში ყოფნას. ნამდვილად.
სტუმრებს წარუდგენ ჩვენს მაყურებელს, როგორც გადაცემის დასაწყისში აღვნიშნეთ, 12 თებერვალს სასტუმრო რედისონ ბლუ ივერიაში გაიმართა კონფერენცია სახელწოდებით რელიგია და საზოგადოებრივი ცხოვრება, რომელიც მიეძღვნა საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალის აღდგენიდან 100 წლის იუბილეს. ამ მოვლენასთან დაკავშირებით საგანგებოდ საქართველოში ჩამობრძანდა სტუმარი გერმანიიდან პროფესორთა ფორუმის დამფუძნებელი პროფესორი ჰან იოახიმ ჰანი. დილომშვიდობისა ბატონო ჰან, ძალიან დიდი მადლობა რომ ხარ ჩვენი სტუდიის სტუმარი და ჩვენი სტუმარი ასევე გერმანისტი ნინო ყარალაშვილი, რომელიც დაგვეხმარება საუბრის წარმართვაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მობრძანებისთვის. მე ვიდრე შეკითხვას დაუსვამდეს სტუმარს, ელისაბედ მცირე შესწორებას შევიდა, როცა მაყურებელს უთხარით, რომ საქართველოს პრეზიდენტთან, პრემიერ-მინისტრთან, პარლამენტის თავმჯდომარესთან ერთად მისი უწმინდესობაც დაესწრო კონფერენციის გახსნას. მე შევწდი, რადგან გარკვეული მიზეზების გამო ვერ მოხერხდა ეს, თუმცა მისი მოსაყდრე მიტროპოლიტი შიო დაესწრო ამ კონფერენციის გახსნას. ხოლოდ ეს მინდოდა მე თქვა შეგვიძლია გამოვხდოთ საუბარი. რაც შეეხება ჩვენი საუბრის თემას, ვიდრე გკითხავთ ბატონო ჰან კონფერენციის მნიშვნელობის შესახებ, პროფესორთა ფორუმის დამფუძნებელი ბრძანდებით და იქნებ გააცნოთ ჩვენს მაყურებელს, რა მიზნით შეიქმნა ფორუმი, რას ემსახურება. Bevor wir darüber reden, wie wichtig die Konferenz war und warum Sie diesmal hier sind, möchte ich Sie fragen, warum haben Sie Professorenforum gegründet und warum war das nötig und welche Ziele haben Sie? Dirk Ismet. In Westeuropa verdanken wir die Bildung der christlichen Kirche und der Bibel. დასავლეთ ევროპაში განათლებას პირიქით რო ვთქვათ, ანუ ის რომ განათლებულები ვართ, დიდი დამსახურება არის ეს ბიბლიის და ქრისტიანობის. Die Universitäten sind aus den christlichen Klöstern entstanden. Universitätebიც შეიქმნა მონასტრების საფუძველზე. Und der Reformator Martin Luther hat gefordert, dass alle Kinder zur Schule gehen müssen. და რეფორმატორი მარტინ ლუთერი მოითხოვდა, რომ ყველა ბავშვს ჰქონოდა საშუალება სკოლაში სიარულის. Mit der Bibel haben sie lesen und schreiben gelernt. ბიბლია იყო ის წიგნი, რომლის მეშვეობითაც მათ ისწავლის წერა და კითხვა. Und ihren Geist gebildet. სულიერება და გონის განვითარება. Weil sie Gott ähnlich sind, der auch Geist ist. იმიტომ რომ თითოეული ადამიანი არის ხატება ღვთის, რომელიც თავისთავად სულია, ხო? Diese Grundlagen der europäischen Bildung sind heute fast vergessen in den Bildungseinrichtungen. და ეს საფუძვლები განათლების სამწუხაროდ ნელა-ნელა დავიწყებას მიეცა თვითონ განათლების ინსტიტუციებში, სადაც განათლება ხდება. Deshalb wollte ich christliche Professoren zusammenführen, damit christliche Weltanschauung und diese Themen wieder in die Öffentlichkeit kommen. ამიტომ მინდოდა რომ დამეარსებინა პროფესორთა ფორუმი, რომელიც ქრისტიანულ მსოფლმხედველობას გააცოცხლებდა, ასე ვთქვათ, და ისევ დააბრუნებდა საზოგადოების წიაღში და გახსენებდა საერთოდ საიდან მოდის ეს. 1996 habe ich damit angefangen. 1996 წელს დავიწყე. ბატონო ხან, საქართველოსთან რა კავშირები გქონდათ აქამდე, ვიდრე ვთქვათ კონფერენციაზე სტუმრად ჩამოხვიდოდით და ფორუმს თუ აქვს ზოგადად კონტაქტი საქართველოსთან და ასევე მიტროპოლიტ დანიელთან, რომელიც ორგანიზებას უწევდა კონფერენციას. Die Frage, welche Kontakte Sie hatten mit Georgien, bevor Sie zur Konferenz gekommen sind, wie lange dauert das Ganze und woher kennen Sie Herrn Bischof Daniel als Geschichte? Die Kontakte begannen mit Georgi Kubua, Professor, Jurist aus Tiflis, aus Tbilisi, der in Deutschland an der Universität Jena war. Batan Georgi Kubua
რომელიც აქ იყო უნივერსიტეტის რექტორი და იმჟამად იყო იენის უნივერსიტეტში, მისგან დაიწყო აი ეს კონტაქტი. Wir haben ihn in Deutschland getroffen, in Jena. იენაში შევხვდით ჩვენ მას. Und er hat gesagt, Sie müssen nach Georgien kommen. და მან გითხრა, რომ ჩვენ აუცილებლად უნდა ჩამოსულიყავით საქართველოში. კადრებიც გვაქვს ბოდიშვიხტი konferenzis parallelurad გავუშვებთ. Wir haben auch Bilder von der Konferenz parallel. Das los azri. Bzanit. Ja, und wir müssen Patriarch Ilja II kennenlernen, weil er das sehr wichtig findet und er denkt genauso. Da machine ბატონო ხუბომ გითხრა რომ უნდა გარდა იმისა რომ საქართველოს უნდა ჩამოვიდეთ, უწმინდესი უნდა გავიცნოთ აუცილებლად, იმიტომ რომ ჩვენი ხედვა ემთხვევა ერთმანეთს. 2011 im Oktober hatten wir ein erstes Symposium an der Staatlichen Universität Tbilisi. Da 2011 წლის ოქტომბერში მოეწყო პირველი სიმპოზიუმი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. Mit deutschen und georgischen Professoren. გერმანელი და ქართველი პროფესორების მონაწილეობით. Professor Hipp aus München war auch dabei. და მünchen-დან პროფესორი ჰიპიც იღებდა მონაწილეობას. კეთილი. როგორც უკვე აღინიშნა, თქვენ პირველად არ ბრძანდებით ჩვენს ქვეყანაში. მოკლე შესავალი რომ გავაკეთოთ ასე ვთქვათ, ჩემი შეკითხვის, ჩვენ ისტორიულად მივისწრაფით ევროპული ოჯახისკენ და შესაბამისად ჩვენ ბევრ ამას ვსწავლობთ თქვენგან. საინტერესოა თქვენი თვალით დანახული საქართველო. თქვენ თუ გისწავლიათ ან ახერხებთ რაიმეს აღებას, რა არის თქვენთვის საინტერესო, რაც გიზიდავთ ამ ქვეყანაში? Როგორც ჩანს თქვენი თვალით ეს ყველაფერი? Sie sind, wie schon gesagt, Sie sind nicht das erste Mal in Georgien und Georgien strebt sehr nach Europa und möchte ein Teil dieser europäischen Familie werden. Wir lernen auch sehr vieles aus dem Europa. Was lernen Sie hier in Georgien oder was ist dieses Schöne, das Sie wiederkommen lässt in diesem Land? Ich habe das gestern Abend bei dem Präsidenten in dem Abendessen gesagt. გუშინ მიყავით ბატონ პრეზიდენტთან სტუმრად და საღამოს ზუსტად ეს ვთქვი. Georgien ist ein Land, das seine Tradition kennt und mit dieser eigenen Tradition sehr stark verbunden ist und sie liebt. საქართველო ჩემთვის არის ქვეყანა, რომელმაც ძალიან კარგად იცის თავისი ტრადიცია. ქვეყანა, რომელსაც ტრადიციასთან კავშირი გაწყვეტილი არ აქვს და რომელსაც ეს თავისი ტრადიცია, ისტორია ძალიან უყვარს. Die Menschen kennen ihre Wurzeln und sie schätzen diese Wurzeln und achten sie. და ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ადამიანმა იცოდეს თავისი ფესვები, რაც აქ ხდება, უყვარდეს, პატივს სცემდეს. In Deutschland haben wir in unserer Geschichte eine große Verwundung erlebt. იმიტომ რომ გერმანიაში წყვეტა გვაქვს. Und wir haben ein sehr gebrochenes Verhältnis zu unserer Geschichte. და ძალიან უცნაური, ესეთი არათანაბარი დამოკიდებულება გვაქვს ჩვენ ისტორიასთან. Unsere nationale Identität ist sehr geschwächt. ჩვენი ეროვნული იდენტობა არის, ну, კანონებს გულისხმობს, ხო, 40 წლების, ამის გამო ძალიან დასუსტებული. Ich fühle mich gesegnet von der georgischen Liebe zu ihrem Land und der Wertschätzung ihrer Tradition und der Stärke, die darin ist. და ზუსტად აი ეს არის რაც მე მხიბლავს საქართველოში. აი ეს რაც აქ შენარჩუნებული არის სიყვარული ტრადიციის, ქვეყნის ერთმანეთის. ძალიან სასიამოვნოა ამის მოსმენა თქვენგან ევროპელი ადამიანისგან. Es ist sehr angenehm von Ihnen das zu hören. Gleichzeitig sehe ich die Zerstörung, die der Sozialismus hier angerichtet hat.
და გარდა ამისა პარალელურად იმასაც ვხედავ ამ სოციალისტურმა წყობამ, საბჭოთა წყობამ რა ზიანი მოგაყენათ და რომ ბევრი რამე დაანგრია. Hat Menschen zu Kindern gemacht. ამ წყობის ყოველ საშინელი არის ის, რომ ადამიანები გახადა ბავშვებად რა, ინფანტილური დარჩა ხო. ამ წყობამ ბევრი რამ დაანგრია, მაგრამ მადლობა ღმერთს საბოლოოდ თავად ეს წყობა დაინგრა და ჩვენ გამოვდივართ აი am Schleipidern. Ja, Sozialismus hat vieles zerstört, aber Gott sei Dank ist das Sozialismus auch zerstört und wir haben jetzt die Chance, raus zu finden sozusagen. Aber in unseren Köpfen ist er noch sehr viel, weil wir verlernt haben, Verantwortung zu übernehmen. ხო, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ თავებში ის რაღაცა ფორმით მაინც არსებობს და ეს ფორმა არის ის, რომ პასუხისგებლობის აღება ცოტათი გვიჭირს. რო ჭირდება ალბათ, ამას რომ გადავახოთ საკუთარ თავში. ძალიან რობას აქვს პასუხისგებლობა ამას გვიჭირს. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ხან იმისთვის რომ იყავით ჩვენი სტუდიის სტუმარი, მადლობა საინტერესო საუბრისთვის. თქვენ გთხოვთ რომ დარჩეთ ჩვენთან სტუდიაში, ვინაიდან რამდენიმე წუთში შემოგვიერთება ასევე პროფესორთა ფორუმის წევრი, პროფესორი დანიელ ფონ ბახტერი ლიხტენშტაინიდან, რომელიც ასევე საგანგებოდ კონფერენციისთვის ბრძანდება ჩამოსული საქართველოში. მაყურებელს კი შევახსენებ, რომ გადაცემაში განთიადის სტუდიაში საუბრობდა ჰან იოახიმ ჰანი, პროფესორთა ფორუმის დამფუძნებელი სტუმარი გერმანიიდან. გრძელდება გადაცემა, ჩვენ განვაგრძობთ საუბარს საერთაშორისო კონფერენციაზე. სიამოვნებით წარმოგიდგენთ ჩვენი გადაცემის შემდგომ სტუმარს, შემოგვიერთდა დანიელ ფონ ბახტერი, ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი. დილამშვიდობისა, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მოგესალმებით. Guten Morgen und danke, dass Sie gekommen sind. Bin gerne hier. ვიდრე უშუალოდ კონფერენციის თემატიკაზე და თქვენს მოხსენებაზე გავაკეთებდეთ აქცენტს, საინტერესოა თქვენგანაც ამ შეკითხვაზე პასუხის მოსმენა. მე თქვენ წინა სტუმარსაც ვკითხე ეს. ჩვენ იმდენად საინტერესო კონფერენცია იყო ეს, რომ ძალიან ბევრი რამ იყო გასაგები, ბევრი რამ ვისწავლეთ ამით. თუმცა საინტერესოა თქვენ რა შეიძინეთ არაერთი მოხსენებლის მოსმენა მოგიწიათ. Okay, bevor wir anfangen, über Ihren Vortrag zu sprechen und bevor wir zum Thema kommen, erste Frage, das haben wir Herrn Hahn auch gefragt. Wir haben von dieser Konferenz und allgemein von Europa sehr vieles gelernt und auf dieser Konferenz auch. Es war sehr interessant. Was nehmen Sie mit? Aus Georgien. Sie sind aus Georgien und diese Konferenz war das auch wichtig für Sie. Es ist mein erster Besuch in Georgien und ich bin sehr begeistert davon, wie die Kultur hier lebendig ist und wie das Christentum, der christliche Glaube hier lebendig ist und den Menschen wichtig ist. მე საქართველოში პირველად ვარ და შემიძლია ვთქვა, რომ სრულიად აღფრთოვანებული ვარ იმითი, როგორ შენახული არის კულტურა საქართველოში და როგორი ცოცხალი დამოკიდებულება არის კულტურისა და რელიგიის მიმართ ქვეყანაში. Und dass es auch ein freundliches und ein gutes Verhältnis zur ganzen Tradition dieses Landes bei den Menschen gibt. და ძალიან მეგობრული თუ ღია თბილი დამოკიდებულება არის ტრადიციისადმი ხალხში. თქვენ როგორც ვიცით, მოხსენებითაც გამოხვედით კონფერენციაზე. რა იყო თქვენი მოხსენების თემა? Was war das Thema Ihres Vortrages? Das Thema meines Vortrags war das Verhältnis von Naturwissenschaft und christlichem Glauben. ჩემი მოხსენების თემა იყო კავშირი საბუნებისმეტყველო მეცნიერებებსა და რწმენას შორის. Und genauer gesagt war mein Thema die Frage, ob göttliche Eingriffe, Wunder zum Beispiel, vereinbar sind mit den Naturgesetzen. უფრო რომ დავკონკრეტდე, თემა იყო ის,
ვთქვათ, სასწაული, ანუ ღვთაებრივი და მეცნიერება შეთავსებულია თუ არა. ღვთის სასწაული იხსნება თუ არა მეცნიერებით. Denn besonders in der deutschen Tradition war der Gedanke stark, dass die Naturgesetze nicht vereinbar sind mit göttlichen Eingriffen. იმიტომ რომ ჩვენს ტრადიციაში არის ესეთი აზრი, რომ მეცნიერების კანონები და ღვთაებრიობა, თუნდაც ეს სასწაული ერთმანეთთან უთავსებადია, შეუძლებელია რომ შეთავსებადი იყოს. Und auch viele Theologen haben deshalb angenommen, dass man nicht mehr an Wunder glauben kann und haben deshalb die christliche Lehre so verändert, dass keine Wunderbehauptungen mehr vorkommen. Da theologebიც კი არსებობს ისეთები, რომლებმაც დაიჯერეს, რომ ეს შეუთავსებელი ვთქვათ სასწაული და მეცნიერება და თვითონ მოძღვრებაც ისე შეცვალეს, რომ სასწაულის ადგილი მასში აღარ დარჩა. Und als Philosoph vertrete ich die Auffassung, dass es keinerlei Unvereinbarkeit zwischen der Naturwissenschaft und den Naturgesetzen und göttlichen Eingriffen gibt. და მე როგორც ფილოსოფოსი ვთვლი, რომ სასწაული ღვთაებრივი და მეცნიერება საბუნებისმეტყველო მეცნიერებების კანონები ძალიან კარგად ეთავსება ერთმანეთს. ჩვენმა წინა სტუმარმა ბატონმა ჰანმა აღნიშნა, რომ გერმანიის მაგალითზე საუბრობდა ბატონი ჰანი და ბრძანა, რომ აი ღირებულებების მოშლის პროცესმა, სულიერების კრიზისმა განაპირობა ის, რომ პროფესორთა ფორუმი დაფუძნდა, რომლის წევრიც თქვენც ბრძანდებით. თქვენი შეფასება როგორც ფილოსოფოსის ძალიან საინტერესო იქნება, აი ამ პროცესებამდე, რაზეც ბატონი ჰანი საუბრობდა, ეს შეიძლება ითქვას არა მხოლოდ კონკრეტული ქვეყნის მაგალითზე, არამედ კაცობრიობა მთელი სამყარო შეიძლება იყოს ახლა სულიერების კრიზისში. რა მიიყვანა ამ მდგომარეობამდე სამყარო, თუ შეგიძლიათ ამაზე რომ გვიპასუხოთ თქვენი აზრით? Philosophische პასუხი დაუსვით. So, eine philosophische Frage. Herr Hahn hat darüber gesprochen, wie das Professorenforum entstanden ist, welche Gründe dienten, wie die geistlichen Werten vermindert wurden und ein bisschen vergessen. Weil wir möchten Sie fragen, wieso ist die Menschheit zu diesen Problemen gekommen überhaupt? Dass die geistlichen Werte nicht mehr so hohen Werte sind, sozusagen, oder die christlichen Werte. Es ist im Neuen Testament auch schon vorausgesagt, dass es immer einen Streit und verschiedene Meinungen zu den Werten und auch über Gott und das Evangelium geben wird. ახალ აღთქმაშიც წერია ის, რომ ბევრი სხვადასხვა აზრი იარსებებს ღმერთთან დაკავშირებით და ბევრი სხვადასხვა ინტერპრეტაცია. Das Evangelium ruft immer auch Widerspruch hervor. იმიტომ რომ ეს თავისთავად დისკუსიას იწვევს, ანუ ინტერპრეტაციასთან ყოველთვის გვაქვს კითხვები. Und als Christ und als Philosoph glaube ich, dass die Christen sehr intensiv über ihre Lehre nachdenken müssen und nachdenken müssen, warum das wahr ist. და მე როგორც ქრისტიანი ფილოსოფოსი ალბათ გეტყვით, რომ ქრისტიანებმა ბევრი უნდა ვიფიქროთ და კარგად უნდა დავფიქრდეთ იმაზე, რატომ არის ქრისტიანობა მართალი. და ძანეთ Please. Und dass jeder, also sowohl Christen als auch Nicht-Christen, sollten genau suchen, ob das wahr ist oder nicht. Und და მე მგონია, რომ ქრისტიანებმაც და არაქრისტიანებმაც უნდა წაიკითხონ და მართლა დაფიქრდნენ იმ მიზეზებზე, რატომ არის ეს მართალი, ან რატო შეიძლება არ იყოს მართალი.
Und das Besondere am Christentum ist, dass man das prüfen kann, dass man das sehr genau untersuchen kann. Und christliche Philosophen haben das immer getan. ქრისტიანობის გემოც არის ზუსტად იმაში, რომ ძალიან კარგად შეიძლება მისი კვლევა და ფიქრთან ფილოსოფიასთან ყოველთვის აკეთებდნენ. Das Christentum ist keine Religion, wo man sagt, du sollst das nur glauben und nicht fragen. და ქრისტიანობა არ არის ის რელიგია, რომელიც გეუბნება, რომ შეკითხვა არ დასვა, ესეა დაიჯერე, ზევიდან გეუბნებიან და შენ უნდა იყო რა. დიალოგი შესაძლებელი. რა თქმა უნდა. ამაშია მისი სიტყვაც. ამაში არის და სიდიადე. ბატონ დანიელ, როგორ ფიქრობთ, აი ესეთი ტიპის კონფერენციები, სამეცნიერო კონფერენციები, რომელიც ჩატარდა თბილისში 12 თებერვალს, რამდენად მოუვლის თანდათან მაინც იმ პრობლემას, რის წინაშეც თქვათ მთელი კაცობრიობა დგას გლობალიზაციის პროცესში და რის შესახებაც ახლა ჩვენ საუბრობდით. Ihre Meinung, solche Konferenzen wie jetzt wir hatten, ob solche Konferenzen helfen würden, das Problem zu lösen, welches Problem wir jetzt haben eigentlich. Solche Konferenzen können sicher viel helfen. Wichtig ist, dass man dann Möglichkeiten sucht, wie viele Menschen dann intensiv selbst forschen und selbst fragen. რომ თვითონ ადამიანები მივიდნენ იქამდე, რომ დასვან შეკითხვები და იფიქრონ და იკვლიონ. Damit es nicht nur Vorträge sind und andere sie hören, sondern damit die Zuhörer auch selber zum Nachdenken und zum Handeln kommen. იმიტომ რომ ჩვენი მიზანი უნდა იყოს არა ის, რომ ჩვენ მოხსენებას ვკითხულობთ, სხვები მოგვისმენენ და დაგვიჭერებენ, არამედ ჩვენი მიზანი ის არის, რომ სხვები დავაფიქროთ, რომ მათ შეკითხვები დასვან და თავის თავსაც რელიგიას ზოგადად კითხვა რომ დაისვას. Und was jetzt vielleicht die Herausforderung in der Gesellschaft oder in der Politik betrifft, და დღევანდელ გამოწვევებს რაც შეეხება, იქნება ეს ეკონომიკური თუ პოლიტიკური, ist ein starker Kampf darum, ob es weiter Freiheit geben wird. მიმდინარეობს ბრძოლა იმისი თავისუფლება იარსებებს თუ არა. Oder ob es eben wieder vom Staat alles vorgeschrieben werden soll, was man sagen darf und was man denken soll. მივახწევთ თავისუფლებას თუ ისევ სახელმწიფო გვეტყვის რა უნდა ვთქვათ, რა არ უნდა ვთქვათ, რა უნდა გავაკეთოთ და რა უნდა ვიფიქროთ. Und ich glaube, dass etwas Gutes, das Europa eigentlich hervorgebracht hat, და მე მგონი ევროპის ერთ-ერთი პლუსი, რაც ევროპამ კარგი შექმნა თუ გვიჩვენა, ist diese Freiheit, dass der Einzelne selbst suchen kann und selbst entscheiden kann. რომ თითოეულს შეუძლია, თითოეულ ინდივიდს შეუძლია თვითონ გადაწყვიტოს und auch selber Verantwortung dafür hat, was er mit seinem Leben macht, woher er Geld bekommt und wie er lebt. თვითონ გადაწყვიტოს როგორ იცხოვროს და შესაბამისად პასუხისგებლობაც თვითონ აიღოს თავის თავზე. Sodass wir nicht vom Staat Hilfe erwarten. ისე რომ არ ველოდოთ სახელმწიფოსგან ვთქვათ რაღაცა გარკვეულ დახმარებას, არამედ ჩვენ თავზე ავიღოთ პასუხისმგებლობა გარკვეულ წილად. და ხელგანძრიე და გიშველის პრინციპით რა რომ ძალიან დიდი მადლობა ასეთი საინტერესო საუბრისთვის. იმედი გვაქვს რომ თქვენ კიდევ ჩამოგზანდებით საქართველოში სტუმრად. Vielen Dank für das interessante Gespräch und wir hoffen sehr, dass Sie nochmal uns besuchen, also Georgien und uns auch. Gerne. დიდი მადლობა. ამის იმედი მეც მაქვს. ბატონი დანიელ ფონ ვახტერი, ფილოსოფიის მეცნიერებათა დოქტორი, სტუმარი ლიხტენშტაინიდან საუბრობდა განთიადის სტუდიაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ ნინო ყარალაშვილს გერმანიის, რომელიც დაგვეხმარა საუბრის წარმართვაში. ვაგრძელებთ გადაცემას, ჩანახად შევთავაზებთ მაყურებელს და რამდენიმე წუთში დავბრუნდებით ქალბატონ დამანა მელიქიშვილთან ერთად დაგველოდეთ. დროებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში შემოგვერთა გელათის აკადემიის მეცნიერებათა აკადემიკოსი, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი დამანა მელიქიშვილი. დილამშვიდობისა ქალბატონო დამანა, ძალიან დიდი მადლობა რომ გვესტუმრეთ. მაყურებელს მინდა ვუთხრა რომ ქალბატონმა დამანამ შეადგინა და გამოსცა აი ეს წიგნი წმინდა ახალმოწამე მღვდელი სიმონ ჭედლიძე. წიგნში მოთხრობილია ახალმოწამე სიმონ ჭედლიძის ცხოვრებისა და მოღვაწეობის შესახებ. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო დამანა, პირველ რიგში აი ამ უძვირფასესი ნაშრომისთვის. მე როგორც ერთ-ერთი შთამომავალი სიმონ ჭედლიძის განსაკუთრებულ მადლობას გიხდით. როგორ შეაგროვეთ, როგორ მოიძიეთ ცნობები სიმონ ჭედლიძის შესახებ, რა წყაროებზე დაყრდნობით გამოეცით ეს წიგნი, საინტერესოა რომ მოგვითხროთ. მის ცხოვრების შესახებ ოჯახიდან ვიცოდი, მაგრამ ის, რა თქმა უნდა, არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ მისი მოღვაწეობის შესახებ გადმომეცა ის, რაც აი ამ წიგნში შევძელი, რომ თქვენთვის, ყველასთვის მომეთხროდია. თქვენ წარმოიდგინეთ, არც სხვაგან სადმე დავუშვათ თბილისის მაშინ ბიბლიოთეკებში ყველაფერი მისი ნაშრომები, ნაწერები, ოჯახში თუ კი რამე იყო ყველაფერი დაკარგულია, თუ კი ბიბლიოთეკებში იყო ვთქვათ მისი შინაური საქმეების კომპლექტები, ხომ ეს გაზეთი გამოიცემოდა 1908-დან 16 წლის ჩათვლით. ყველაფერი იყო აკრძალულ ფონდებში. მისი წიგნები ქრისტიანობა ბებელის ლაბორატორიაში, სინამდვილე სახარებისა და ქრისტეს მკვდრეთით აღდგომისა, საღვთო ისტორია, ძველი და ახალი აღთქმისა. ეს წიგნებიც არსად არ მოიძებნებოდა. საერთოდ გამქრალი იყო აკრძალულ ფონდებში. როცა მე ვიცოდი, რომ ხელიდან ხელში გადადიოდა ეს ქრისტიანობა ბებელის ლაბორატორიაში. დიახ. ბიჭაჩებები, დედაჩემები, 15 თებერვალს დედაჩემი, ყველანი ამბობდნენ. 15 თებერვალს ხდება 153 წელი, ხო? დაბადებიდან სიმონ ჭედლიძის დაბადება. წელი სვათაშორის ქუთაისში ძალიან ისეთ აღინიშნა. დიახ, ბელგრადის ტაძარში წირვით და ასევე ახალმოწამეთა ტაძარში ქუთაისში არის ახალმოწამეთა ეკლესია, სადაც ნაზარი მიტროპოლიტის და მისი დასის სახელობის არის სკოლის ეზოშია სვათაშორის ეს ეკლესია. მას მერე 95-ში რომ ისინი შერაცხეს წმინდანებად ახალმოწამედ სახელით. აი მაშინ აშენდა ის ეკლესია ამ სკოლის ეზოში, უბრალოდ სახლი იყო და ეხლა არის შესანიშნავი დიდი ეკლესია, უზარმაზარი მრევლით, არაჩვეულებრივი მრევლია და აი იქ ყოველ წელიწადს სვათაშორის 27 აგვისტოს იხდიან აქ მათ ხსენებას უწვნიან წირვას და პარაკლისს. ეხლა ეს წიგნები მისი აი სწორედ 70 წლის თავთან დაკავშირებით გამოვეცი ეს სამი პატარა წიგნი, უბრალოდ ეს საღვთო ისტორია 300 გვერდიანია და ვერ შევიტანე აქ ამ წიგნში, მაგრამ ეს ორი პატარა წიგნაკი, როგორც ამას ეძახდნენ, არის. წიგნში ასევე გენეოლოგია არის მოთხრობილი, თქვენ ბრძანდებით პირდაპირ შთამომავალი სიმონ ჭედლიძის. დიახ, დედაჩემის მამა გახდათ, მაგრამ ეხლა მე მინდა მაინც ცოტა დრო გვაქვს და მინდა რამდენიმე ამონარიდი წავიკითხო ამ წიგნიდან. ახლა მეც მოგკითხულობდი. დიახ, ეს არის რეპრინტი მინდოდა სწორედ ისე გამომეცა როგორც იყო და ამას მივაკვლიე გრიშაშვილის მუზეუმში. დიდი ხნის წინ მითხრა მიშა ქურდიანმა გელათის აკადემიის წევრი გახლდათ და სამწუხაროდ გარდაიცვალა. აი რომ ორი წიგნი ვნახეო ქრისტიანობა ბებელის ლაბორატორიაში. და მე და დეიდა ჩემი წავედით მაშინ ცოცხალი იყო დეიდა. წავედით სანახავად, მაგრამ ისეთი ანგრეული იყო იქაურობა, ვერაფერი ვერ ნახეს და მე მაინც მივაკითხე კიდევ რამდენიმე წლის მერე და რატომ ვერ იპოვეს მაშინ, იმიტომ რომ მსმძ ასეთი შემოკლებული და ის ხშირად სვათაშორის ასეთი შემოკლებით წერდა თავის ასე ვთქვათ, ან
სხვადასხვა ის ქონდა ხოლმე ფსევდონიმი, მაგალითად ბოსლეველი, ბიძამისის ფსევდონიმი აიღო, ბიძა იყო მისი, ესტატე ჭედლიძე, ცნობილი პუბლიცისტი, რომელიც გახლდათ გაბრიელ ეპისკოპოსის მდივანი, კანცელარიის მდივანი და ის მოკლეს სოციალ-დემოკრატების წინაპრებმა, ასე ვთქვათ, მესამე დასის ის მაშინ იქმნებოდა და მათ მოკლეს. იმათ, ვინც მერე მოკლა ილია 7 წელს. ილია ჭავჭავაძეს სიტყვაც აქვს წარმოთქმული ბოსლეველის დაკრძალვაზე. ასე რომ ასეთი ის აქვს წინაპრები ყავს. მამამისიც ბლაღოჩინი გახლდათ სვირის საბლაღოჩინო ოლქის ზედამხედველი სკოლებისა და საერთოდ საეკლესიო ცხოვრების და მისი კვერთხი გვაქვს მხოლოდ შემორჩენილი დღემდე აწერია ბლაღოჩინი ვერცხლისისა აქვს და ის და აი ეს ხატი რომელიც სხვათაშორის აი აქ ერთადერთი რაც გადარჩა ლეიბის პირში გამოკერეს ეს და სურათებიც ხო აი ხმასმალი აი გიორგი უფრო კარგად აჩვენებს მე მგონი ოპერატორს შეიძლება რომ აიღოს აი ეს სურათებიც რაც გადარჩა ეს იმიტომ რომ მე მახსოვს როგორ ყვებოდნენ რომ დედაჩემი რომელიც მაშინ 12 წლის იყო და შემდგომ 8 და 6 წლის დეიდები აი დედაჩემი გადახდა აი როდესაც ეს დიდი ის იყო აქ არეულობა აივნიდან პირველი სართულის და დიდი ეს ხატიც იყო იქ მაგრამ დიდი ხატი ქონდაო მაცხოვრის და იმის უკან დაიმალნენ აი ასეთი სიტუაცია იყო ყრიდნენ იმ ავეჯს ამ ხატებს და მოკლედ შემდეგ გამოაძევეს საერთოდ ცვირიდან და ასეთი სერგო. ქალბატონი დამანა, წმინდა ილია მართლის მკვლელობიდან ერთი წლის შემდეგ აარსებს? არა, ერთი წლის მერე რამდენიმე თვეში აარსებს. რამდენიმე თვეში აარსებს და არქმევს საქმეები, ხო? არქმევს ეპარქიალური მნიშვნელობის გაზეთი, ისტორიოგრაფიის კუთხით, აი, რამდენად მნიშვნელოვანი არის ეს გაზეთი. და ამ წიგში რა დოზით არის ამ წიგზე ინფორმაცია წარმოდგენილი? ეს არაჩვეულებრივი ის გახლავთ აი შინაური საქმეები, მისი თავფურცელი არის. ეს და აი ერთ-ერთი თავფურცელი ჩემილია გაჩვენოთ აქ შესანიშნავის ეს იცის ჩვენ მაყურებელმა არაერთხელ ჩვენ სიუჟეტის გაგვიკეთებია, გაგვიშუქებია, მაგრამ კიდევ ერთხელ. მაგრამ რა არის ეს არის მას სარწმუნოებრივი ზნეობრივი და საზოგადოებრივი გაზეთი და საერთოდ სიმონ ჭედლიძე საზოგადო მოღვაწე გახდა, პუბლიცისტი და სამოდელო მოღვაწე, რომელიც აარსებს რა მიზანი ჰქონდა ამ გაზეთს რომ აარსებდა და რა მიზეზი იყო იმისი რომ გაზეთი დაეარსებინათ საერთოდ სასულიერო. მანამდე სასულიერო გაზეთი იყო, კვირილაში გამოდიოდა, მაგრამ ამ დროს გარდაცვლილი გახდათ უკვე მისი რედაქტორი და ქუთაისში საჭირო გახდა ამ გაზეთის დაარსება და რას წერს გამრავლდა პარტიები, გამრავლდა საზოგადოებები, ყველა თავისი სამრეკლოდან რეკავს, ხალხის სახელით ლაპარაკობს, მაგრამ სინამდვილეში თავის ინტერესებს იცავსო და ხალხი ეკლესიაში აღარ დადის. ის რასაც ისინი ლაპარაკობენ ეს პარტიები და ის ლიტერატურა რომელიც იმ დროს შემოდიოდა დასავლეთიდან ეს ანტიქრისტიანული, განსაკუთრებით გერმანული ლიტერატურა, ახლა მე ვუსმენდი თქვენს წინ გამოსვლებს, რა დაღი დააჩნია მან ილაპარაკა პირველმა გამოსვლებმა იმაზე თუ რა დაღი დააჩნია უღმრთობამ და აი იმ ის იმან საბჭოთა პერიოდმა არა სოციალ-დემოკრატების მოღვაწეობამ აი რა დაღი დააჩნია გერმანულ ნაციას საერთოდ ერთს დღემდე როგორ განიცდიან ამას აი ეს ზუსტად ასეთივე ვითარება იყო საქართველოში ითარგმნებოდა ეს გერმანული ლიტერატურა აი მაგალითად ქრისტიანობა ბებელის ლაბორატორიაში რომ დაწერა
1906 წელს ეს წიგნი ბებელის სოციალ-დემოკრატის მარქსისტის გამოიცა და სად გამოიცა, როგორ ფიქრობთ? ნაკადულის რედაქციაში. ნაკადული გახდათ, როგორ მოგესწრებათ, ბავშვების საბავშვო წიგნებს სცემდა, მაგრამ სცემდა აი ასეთ ლიტერატურასაც. იქ იბეჭდებოდნენ ხალხოსნები, შესანიშნავი მაგდანას ლურჯა და ასე შემდეგ და ამავე დროს ასეთი ანტიქრისტიანული ლიტერატურა. ძალიან სამწუხაროდ ახალთაობას მაინც და მაინც დიდი ინფორმაცია არ აქვს სიმონ ჭედლიძის შესახებ და ეს წიგნი სწორედ არის საშუალება, რომ მაქსიმალურად გავრცელდეს ინფორმაცია, ვიცოდეთ ჩვენი ახალი ისტორია, უახლესი ისტორია და ვიცნობდეთ ჩვენს ახალ მოწამეებს. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თქვენ კიდევ ერთხელ. წიგნის პრეზენტაცია არ შემდგარა. როგორც ვიცით, სადაპირებთ და რა არის, იცით, ეხლა 918 წელს სკოლა ააშენა ლაშეში და ეხლა იქნება ამ სკოლის ამ წელს 18 წელს 2018-ში სრულდება 100 წელი ამ სკოლის დაარსებიდან და ალბათ იუბილე იგი მათ გადაწყვეტილი აქვს დამირეკეს უკვე და გადაწყვეტილი აქვს რომ სექტემბერში ეს იუბილე, იმიტომ რომ თვითონ მათი მოთხოვნით სახელი მიენიჭა სიმონ ჭედლიძის ადრე, მაგრამ მე ეს საჯარო სკოლებს მოუხსნეს რატომღაც, არ ვიცი, იმიტომ რომ სასულიერო პირი იყო თუ ამიტომ, მაგრამ გარდა სასულიერო პირისა, გარდა იმისა, რომ მან მათ სიცოცხლე შესწირა ქრისტეს, როგორც შეეფერებოდა ეს მართლაც მოწამეს, მაგრამ ამავე დროს იყო საზოგადო მოღვაწე. დიახ, ამ ყველაფრის შესახებ უკვე დაინტერესებული მკითხველი ბუნებრივია წიგნის მაღაზიებში და ბიბლიოთეკებში არიყიდება. ჩვენ ვარიგებთ ამ წიგნის გამომცემელი გახლავთ ბიბლიოთეკებს დაურიგებთ ალბათ ეპისკოპოსი სპირიდონი და მისი კურთხევით ეს წიგნი რიგდება ბიბლიოთეკებში, პიროვნებებს და რა ვიცი ეს. დიდი მადლობა. ქალბატონ სახელმოქმედო გამოცემა. დიახ, ეს ვრცელდება საერთოდ ხალხში. კეთილი. ძალიან დიდი მადლობა. შევახსენოთ მაყურებელს, გადაცემის სტუმარი იყო პროფესორი დამანა მელიქიშვილი. დღევანდელ ეთერს კი გიორგი მერებაშვილი და ელისაბედ აბულაძე უძღვებოდით. ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.